რუსული კონტროლი ქართულ საზღვარზე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრებს სავარაუდოდ რუსეთის სპეცსამსახურების წარმომადგენლები აკონტროლებენ. ამ სკანდალური ფაქტის შესახებ საუბრობს უკრაინის მოქალაქე, რომელიც თბილისში დღეს დილით შემოვიდა, მამაკაცი, რომელიც უსაფრთხოების გამო ვინაობას არ ამხელსყვება, რომ თბილისის აეროპორტში ჩამოსულ ყველა მგზავრს უკრაინული პასპორტით საგანგებო გამოკითხვაზე გზავნიან. Упро метиц ადამიანები, რომლებიც გამოკითხვას ატარებენ და გამართული რუსულით საუბრობენ, საბოლოოდ იღებენ გადაწყვეტილებას, შემოუშვან თუ არა უკრაინის მოქალაქე საქართველოში. ასეთი მკაცრი კონტროლი დღეს მინიმუმ 3 საერთაშორისო რეისით ჩამოსულ მგზავრებს შეეხო. მათი დიდი ნაწილი უცნობმა სამოქალაქო ტანსაცმელში ჩასმულმა და რუსულად მოსაუბრე პირმა უკან გააბრუნეს და საქართველოში არ შემოუშვეს. ჩვენი ჟურნალისტი ნათია ტრაპაიძე ესაუბრა უკრაინელ მიგრანტს და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნათია, რის მიხედვით იღებენ გადაწყვეტილებას საზღვარზე სტუმრის დეპორტაციის შესახებ და რა როლი აქვს ამ ყველაფერში ქართულ პოლიციას? პირველი შეკითხვით დავიწყებ, რის მიხედვით იღებენ გადაწყვეტილებას. ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, შეკითხვა ჩვენს რესპონდენტს ჩვენც დავუსვით, თუმცა მისთვის გაუგებარია საერთოდ რა კრიტერიუმებით ხდება გადაწყვეტილებების მიღება და ადამიანების არ შემოშვება ქვეყანაში, თუმცა მინიმუმ ორ შემთხვევასთან დაკავშირებით, რომელსაც ეს ჩვენი რესპონდენტი შეესწრო, გადაწყვეტილება მიღებული იყო მხოლოდ იმის გამო, რომ ის კონკრეტული ადამიანები იყვნენ უარყოფითად განწყობილი რუსეთის მიმართ და დააფიქსირეს ღიად საკუთარი პოზიცია ოკუპანტ ქვეყანასთან დაკავშირებით. პასუხად მიიღეს ის, რომ მათ არ მისცეს უფლება და უარი უთხრეს საქართველოში შემოსვლაზე. რაც შეეხება პოლიციის როლს, ამასთან დაკავშირებით კონკრეტული პასუხი არ გვაქვს, რადგან იმ ოთახში, სადაც მიმდინარეობს უკრაინის მოქალაქეების გამოკითხვა, როგორც ჩვენმა რესპონდენტმა გვითხრა, პოლიცია არ იყო. იქ იყო ქალი და მამაკაცი, ორივე სამოქალაქო ფორმაში და განსაკუთრებით აქტიურობდა მამაკაცი, რომელიც გამართული რუსულით საუბრობდა. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ მივიღეთ ჩვენი რესპონდენტისგან. ასევე მისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი დეტალი იყო ის, რომ ყველა რუსეთის მოქალაქე, რომელიც მასთან ერთად მოვიდა საზღვარზე და სურდა საქართველოში შემოსვლას, ზედმეტი კითხვების გარეშე უპრობლემოდ და შემოუშვეს ქვეყანაში. როგორც ჩვენი რესპონდენტი გვეუბნება, მას დარჩა შთაბეჭდილება, რომ ჰქონდათ კონკრეტული დავალება მიღებული მესაზღვრეებს, რომ ყველა უცხოეთის მოქალაქე, რომელიც იქნებოდა უკრაინული პასპორტით, აუცილებლად უნდა გაიყვანათ დაკითხვის ოთახში და სადაც მათ უწევდათ გარკვეული პერიოდი ლოდინი. ძირითადად მამაკაცებთან დაკავშირებით იყო ასეთი კონტროლი, როგორც ჩვენი რესპონდენტი გვეყვება, მასთან ერთად იყვნენ ასევე ქალები უკრაინის პასპორტით, თუმცა მათ საზღვარი უპრობლემოდ გადმოკვეთეს. რაც შეეხება შეკითხვებს, ყველა ადამიანთან შეკითხვები ინდივიდუალური იყო, თუმცა ძირითადად ჭარბობდა შეკითხვები რუსეთთან დაკავშირებით, რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით, უკრაინის მოქალაქეების შეხედულებასთან დაკავშირებით, რას ფიქრობდნენ ომთან დაკავშირებით და რუსეთის ქმედებებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს შეკითხვები იყო ძირითად კითხვებთან ერთად, როგორც არის მაგალითად რამდენი ხანი აპირებენ ისინი ქვეყანაში დარჩენას, რა მიზნით არიან საქართველოში ჩამოსულები და ასე შემდეგ. Всех украинцев, украинских мужчин всех отбирали там в последний кабинете. გაგუყვანეს ოთახში, სადაც ქალი და კაცი ისხდნენ. გამოგვართვეს პასპორტები და გვითხრეს დაიცადეთო. შემდეგ სათითაოდ გვიძახებდნენ. ის კაცი, რომელიც იქ იჯდა, ჩემი აზრით ზედმეტად ქერა იყო, საიმისოდ რომ ქართველი ყოფილიყო და სხვადასხვა შეკითხვებს უსვენდა ბიჭებს. ეკითხებოდა, როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ რუსეთთან. თვლიდნენ თუ არა, რომ ეს იყო ომი და არა სპეციალური სამხედრო ოპერაცია და ასე შემდეგ. უკეთ ყველანაირად ცდილობდნენ გაეგოთ რუსეთს მხარს უჭერდნენ თუ არა. ჩემი ყოფნის დროს ერთმა ბიჭმა უთხრა, რომ არ უჭერდა მხარს რუსეთს და ის ქვეყანაში არ შემოუშვეს. მეორემ მკითხა, რომ ხერსონის ოკუპირებული ტერიტორიიდან იყო და მასაც იგივე ბედი ეწია. მე მკითხეს, როგორი დამოკიდებულება მქონდა რუსეთთან, ვიყავი თუ არა ომში და ასე შემდეგ. საქართველოსაც მკითხეს, რა დამოკიდებულება მქონდა აქ მიმდინარე მოვლენებთან, მაგრამ ძირითადად რუსეთზე მეკითხებოდნენ. ამავე დროს ადამიანები რუსული პასპორტით უპრობლემოდ შემოდიოდნენ საქართველოს ტერიტორიაზე. მათ საერთოდ არაფერს ეკითხებოდნენ. ყველაზე ძალიან ის მაკურებდა, რომ ადამიანი, რომელიც შეკითხვებს მისვამდა, არ გავდა ქართველს, უფრო რუს გავდა და ვფიქრობ, ქართულიც არ იცოდა. ამ ადამიანის ვინაობა, ვინც უკრაინის მოქალაქეებს შეკითხვებს უსვამდა, რა თქმა უნდა უცნობია, რადგან მას არ უთქვამს საკუთარი ვინაობა, როდესაც შევიდა ოთახში, სადაც შეკითხვებს უსვამდა უკრაინის მოქალაქეებს. ის უბრალოდ ცდილობდა, რომ მიეღო მისთვის სასურველი ინფორმაცია კონკრეტულ პოლიტიკურ შეხედულებებთან დაკავშირებით და რუსეთთან დამოკიდებულების შესახებ. ჩვენი რესპონდენტი ამბობს, რომ მისთვის ესეთი ქცევა და საზღვარზე ასეთი კონტროლი იყო გასაკვირი, რადგან რამდენიმე თვის წინ ის იმყოფებოდა
იმყოფებოდა საქართველოში და მაშინ ასეთი კონტროლი არ გაუვლია. ყოველ შემთხვევაში რუსეთთან დაკავშირებით მისთვის შეკითხვა არავის დაუსვავს, რა შეიცვალა ბოლო პერიოდში. ამასთან დაკავშირებით მას პასუხი არ აქვს, თუმცა მცალსახად მისი აღქმით ძალიან არის გამკაცრებული საქართველოს საზღვარზე კონტროლი უკრაინის მოქალაქე მამაკაცების მიმართ. რა თქმა უნდა, ვინაობა ჩვენ არ დავასახელეთ მისივე უსაფრთხოებიდან და თხოვნიდან გამომდინარე, როგორც გვითხრა ჩვენმა რესპონდენტმა, ის აპირებს გარკვეული პერიოდი საქართველოში დარჩენას, ამის შემდეგ ისევ გასვლას და შემოსვლას და შესაბამისად არ სურს, რომ მისი ამ მოწოდებული ინფორმაციის გამო რაიმე პრობლემა შეექმნას საქართველოს საზღვარზე.